რეცეპტი სხვადასხვა ფერმის ტყავებს და ძალიან ბევრია ეს დღესობით შემორჩენილი, მაგრამ ძალიან დიდი შანსია, რომ ძალიან მალე ყველა ჩვეულებრივად გამოწყობილი ბანკით, ან ვერანგით ვიხიბოთ აბსოლუტურად იდენტური ქალაქში მცხოვრებებისგან. ძალიან დიდ პატივს ვცემ თავის ღირებულებას ეს ამტომის ხალხი, ძალიან მნიშვნელოვანი როდის ეს ტრადიციები და შესაბამისად მაკიტონაც გახდა ჩემთვის მიმზიდველი ამ ადამიანების ცხოვრება, რადგან ადამიანი, რომელიც თავის თავს ვცემს პატივს, თავის ფესვებს ვცემს პატივს, თავისი ყველა ტრადიცია მისთვის ღირებული და მარცვლის ამას ევოლუციის ცუდ მხარეებზე, ასე ვთქვი, ყოველთვის და ყველასთვის საინტერესო ხდება. მე ვნახე ამ კატეგორიას, რომელიც ამბობდა, რომ მეაბრო მომკლავერ ძალა და შინელება, როგორც ცხოვრობენ, მაგრამ ესე არ უნდა მიუყვეთ, რომ არის დამოკიდებულება, არის რესპექტის მომენტი ადამიანმა, უნდა პატივის წეს სხვა კულტურის და სხვა ეთნიკური წარმომავლობის ადამიანს და მის ტრადიციებს. საუკუნეებია ეს ტრადიციები იქნება და სწორედ ამითი არის ისინი გამორჩეულები და არამარტო მე, არამედ ფიქრობ ყველა ფოტოგრაფს, თემის უფრო მასშტაბით იზიდავს ეთიოპია და ისუდავს ყველასთვის საოცრებად იდეა და ჩემთვის პირველი იყო და არ მგონი ამ პირველზე შევჭერდი, რადგან როდესაც ჩამოდიხარ, მერე ხდები კიდე ძალიან მეუბნებს რა როგორ შეიძლება კიდევ გააკეთო და გააუმჯობეს. ომარი ერთ დინარის სახელი თვითონ ძალიან დიდი დინარია, რომელიც გარშემოც ცხოვრობს ეს რადიკალურად განსხვავებული ხალხი და სწორედ ამაში არის მისი უნიკალურობა, ეს განსხვავებულობა ამაში მდგომარეობს, რომ ამდენი განსხვავებული ხალხი თავისი აბსოლუტურად ყველაფრით, ენა, ტრადიცია, ვიზუალი, სიმაღლე, განისფერი, მხოლოდ ამ ტერიტორიაზე არის ლოკალიზებული და სწორედ ამითი არის გამორჩეული. როდესაც გაცილებით ამ ხეობას, იგრძნობთ, რომ აბსოლუტურად სხვა სამყაროში იკავით და გადახვედით რაღაცა მეორე მხარეს, რომელსაც კი დანარჩენი ეთიოპია. მარტო გზა შეიძლება ისეთი საინტერესო აღმოჩნდეს ყველასთვის აბსოლუტურად, რისკსაც საკმარისი იყოს იმისთვის, რომ მიიღოს პირველი შტაბის დილები. მეც გამიშთა ეგ კითხვა, აქ თუ არა ადამიანის უფლება დაარღვა იარაღი, ცეცხლსასროლი იარაღი, რადგან არანაირი პირადობის მოწმობა არ ეხება მას პოლიცია და აქვს რაღაც საკუთარი ბალანსი. ეს იარაღი აქვს თავისი მიწების დასაცავად, თავისი საძოვრების დასაცავად, სხვადასხვა ტომებისგან, როგორც ეს ძალები ტომია და მესაქონლეობა არის პირველი წყარო, ასე ვთქვათ, საკვების და საქმიანობის და შესაბამისად საქმიანობის საძოვარი ჭირდება, საძოვარს მიწები, მიწებს კიდე დაცვა. არის რაღაცა მომენტები, როდესაც მაგალითად ალკოჰოლზე ტანებიან, ალკოჰოლზე ტანებიან, ასვამია, იარაღი აქვს, არაფერი არ არის გამორიცხული, ზოგჯერ აგრესიულები არიან, აქვთ კიდევ სხვადასხვა ტონებს ესეთი გამოხატულება, მაგრამ ძირითადად არის ძალიან მეგობრული ხალხი, ძალიან სტუმართ მოყვარე თვითონ ეთიოპიელები და აქვთ ძალიან ბევრი საინტერესო ტრადიცია, რომელიც ტურისტისთვის და იქ ჩასულისთვის საინტერესო იქნება და სტუმარ მასპინტლობის კარგი ნიუანსი. დაფიშირებას რომ გააკეთებ, მე ვარ ფოტოგრაფი, პირდაპირი მნიშვნელობით ხდება მერე იქ ქართულება სიტუაციის, რადგან იწევს ფასი, თუ ხარ პროფესიონალი უნდა გადაიხადო მეტი და ასე შემდეგ. ეს უფრო კითხვის დისკომფორტში ეწება, გადახდის საშუალება იყოს, მაგრამ ხედავ შენი საქმისთვის გარჩასული იქნიან რაღაც მეზერმე წინამოყოს. მთლიანობაში მაინც ხდება გაშემოყოფი, რომ შეხარ ფოტოგრაფი, იმიტომ რომ არ ჩერდები ფოტოგრაფის მანერი, რა დაგვირდება გარემოს და კამერა, როცა გიჯეროს ხელში, ხარ სრულიად მობილიზებული და ის გარემოშიც სხვა სცენა გადაიქნება და შესაბამისად ფოტოგრაფთან დამოკიდებულება ყოველთვის არის ხოლმე განსხვავებული. ამიტომ ფოტოგრაფები ძირითადად ცდილობენ, რომ არ იქნენ თვალში მოსახვედრები. ძალიან ბევრს აქვს კარგად გათავისებული თუ როგორ მუშაობს, როგორ მოხიბ
საქართველოს თავისი გარეგნობით რა გული ფიქროს აი ამ შეკრებას მაგრამ აქ რაღაცა ტიმის დეტალები ან ცივის დეტალები ხილია მაგალითად თავზადება მაგრამ ამ სიმენა დაბალანსებულად იმენს კარგად აკეთებს და იცის უბრალოდ ეს ესეთიკა მასშია და ტურისტისთვის თუნდაც ფოტოგრაფისთვის ან ნებისმიერთვის თუნდაც ეს ვიზუალია ინტერესებს ესეთ მიწერმით ასკურებელ ისეთ მოქმედებებს და ისეთი ვიზუალი აქვს პირდაპირ იზიდავს და ისუდავს უბრალოდ ყველას არის კომები რომლებიც არაფერ არ განსხვავდებიან იცი რომ არის ამ ისა და ის ტოვი მაგრამ ჩვეულებრივ წნაიც ყურებით ცხოვრობენ ესენი არიან რადიკალურ განსხვავებულები ყველასგან საინტერესოები ამ თავისი პატარაფერული ნიშნებით თავისი ძაფრი გამოხატულებებით და სწორედ ამიტომ ხდა ზუსტად ეს ტომი იყო რომელმაც მიპიცკა და ძალიან შეიძლება შემდეგ ეს პროექტი ტაროს ტომი მაგალითად ცნობილი არის სხეულის მოხატვით ძალიანად მიხატებიან თეთრი გახეხილი ქვით და ამ ორნამენტებით მერეთებიან ფილტის განმავლობაში ეს არა მხოლოდ ახალ ტურისტისთვის, თუმცა ტურისტისთვის აკეთებენ რაღაცეებს, რომელიც არც თუ ისე სასიამოვნო ფაქტია, რადგან მხოლოდ ტურისტისთვის გაკეთებული და ხელოვნური ელემენტებია იქ და არის ბუნებრივი ტურისტის დამახასიათებელი. სანამ წახვალო იმდენად გამჯდარი გაქვს და იმდენად ბევრი ფოტო, ვიდეო, მასალა წაკითხული გაქვს და ცალკე და გათავისებული რომ არ გაქვს ის უცხოობის მომენტი. პირველად რაღაც შოკი მოახდინა ჩემს და პირველი გასვლა იყო ინდოეთში და ჩავედი ვქონ სულია შოკირებული ის პირველი იყო და ის გათავისებული რაღაც რაღაცნაირი მოსები მაგრამ მაგის შემდეგ უკვე სხვანაირად მობილიზებული ჩადიხარ ძალიან ბევრი მასი და გათვალისწინებული და შეწყვეტილებას დავუკვირდი და ნელა ვიზიტებით ზეგანას მითხეს, რომ ცდილობ ემოციები აღვეჩნო, არ არ ხდება ფოტოგრაფის მიერ რაღაც კონკრეტული ძიება. ფოტოგრაფის მიერ ხდება იმ კონკრეტულ ქვეყანაში საინტერესო ფაქტების ძიება და ის საინტერესო ფაქტი შეიძლება იყოს პატარა ორნამენტი, შეიძლება იყოს ცხოველი, ადამიანი, ყვავილი და ასე შემდეგ. არა აქვს მნიშვნელობა იმ შემთხვევაში, რა შეიძლება იყოს გარემოში საინტერესო წარმოჩენა. ყველაფერი არის ინტერესი ფოტოგრაფისთვის, როცა ესეთი მიმართულებით მუშაობ. ყველაზე თბილი და ყველაზე ემოციური კომენტარები მეგონია გამოფინას მოყვა და ძალიან მეტნიერი ვარ, იმიტომ რომ ესეთი დამოკიდებულება დამთვალიერებისთვის, როდესაც მოგაქნა ვიზუალური მასალა, ამ ვიზუალს თა სხვადასხვა ტექსტურ მასალას, სხვადასხვა ამბებს, სხვადასხვა ინფორმაციას ამა თუ იმ ტომზე და ანუ შეაწვდი ერთ დიდ ამბავს ერთ ქვეყანას თუ ეს ადამიანებმა ჩვენმა დამთვალიერებელმა კარგად მიიღო ჩემთვის ყველაზე ძვირფასი და რომელიც ყველას კარგი საკვები სულიერი ეს არის როდესაც ადამიანი